Sopel adzuidan gatatsebuli sami mamakatsidan okupantebma kartvel samartaldamtsoleps kholod erti gadastses. Khvicha Korintelma orkviriani ukanono patimrobis shemdeg droebit okupirebuli Tskhinvalis izolatori gushin gvian ghamit datova. Qopili ukanono patimaris saokupatsio zalebma kartvel samartaldamtsoleps ergnetshi gadastses. Sakhmzepos usaptkhoebis samsakhurs ar ganumartavs tu raton ver mokherxta Dima Korintelisa da Georgi Meladzis gatavisupleba samive mamakatsi formianebma 24 noembers imdros daakaves rodosats isini ეკლესიაში სანთლების დასანთებად იმყოფებოდნენ. Მასწავლებლების პროტესტი გრძელდება. Განათლების სამინისტროსთან პედაგოგი მაია ეკალაძე უკვე მესამე დღეა შიმშილობს. Მოთხოვნა დირექტორის არჩევის წესის ცვლილება და სახელფასო ანაზღაურების გაზრდა. Წუხელღამით სამინისტროსთან მოშიმშილე პედაგოგისთვის კარავი დაიდგა. Კარავი ადგილზე სამოქალაქო აქტივისტმა ნატა ფერაძემ მიიტანა. Ადგილზე მობილიზებული იყო პოლიციაც. Arabi movita netrat gansoime ani amidebi agamotsxadebuli. Guinda rom samartlianobas miwaghtsiot da shesabamisat chvenma jamtelobam unda gauzlos amas. Damamtsirebelia, rodisats shekhvedraze shedixar da ki ar gatqobineps ragatsnairat pasoxs. Aramet briefingze gamodis da sruliat sva ragatsas ambobs adamiani ver gavigeo, verapero daezustebina mere ushli da vinme konkursi unda chatarebuli qos samartlianat konkursis danashaulebze vigatsam pasoxi unda agos. Tviton unda მოიფიქროს მექანიზმი რით გამოასწორებს ჩვენს გასაუბრებებზე დაიბლოკდნენ ადამიანები. Ვიცით რომ სწორად უპასუხეთ და ვიცით რომ დამაჯერებელი იყო ჩვენი პასუხები იმსახურებდა ნებისმიერ ქულას. Პრეცედენტო ფაქტი ხდება და ორი პედაგოგი ღამეებს ათევს სამინისტროსთან ნეპოტიზმის დასამხობად, სიმახინჯის დასამხობად და ინფსიბინძურის დასამხობად, რასაც სათავეში უდგას ბატონი ამილახვარი. Თავრობას მიმართავ, თუ ხვალ ამ შესაძლებლობას არ გამოიყენებს, მაშინ პრემიერმა უნდა დააყენოს მინისტრის თანამდებობრივი პასუხისმგებლობის საკითხი. Და შესაძლებლობა რა არის? Გადმოიდგას კომპრომისისკენ ნაბიჯი, გადმოიდგას კონსენსუსისკენ ნაბიჯი. Ვიცოდით კარვის დადგმას, რაც მოყვებოდა, ამიტომ ჩვენი ტრადიციულად გახვრეტილი კარავი ჩავიცვით და ეს პოლიცია დავტოვეთ ესეთ ხახამშრალი და დაიდგა კარავი და პროტესტი არის. Ხარდასაჭერი და მერე გაირკვევა რამდენი ლეგიტიმურია იქ რა ცვლილებები უნდა მიიღონ. Რა არ უნდა მიიღონ დეკემბერია ღიაცის ქვეშ იყვნენ ეს იყო დაუშვებელი სოლიდარობისთვის მოვედით და რამდენ ბევრი მოქალაქე არის აქ მოსული და მოუწოდებდი მე რომ პოლიტიკოსებსაც ჩაერთონ ამ პროცესში ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი წყდება ბედი იმისა თუ როგორ სკოლებში ისწავლიან ჩვენი შვილები ჩვენი მომავალი თაობა და ეს არ არის მხოლოდ ამ ორი ადამიანის პროტესტი ამ ადამიანებმა ამოწურეს ყველანაირი რესურსი და მხოლოდ ისღა დარჩენიათ რომ აი ესე შიმშილობით გააგონონ თავიანთი ხმა ხელისუფლებას ხმაური იყო წუხელ გვიან ღამით გორში მოვაჭრეების პროტესტი მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლების მოთხოვნას მოყვა, რომლის თანახმადაც მათ ქართლის ქუჩა უახლოეს დღეებში უნდა დატოვონ. Საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც მუნიციპალიტეტმა ქუჩაზე გარკვეული ტერიტორია მოიჯარეს გადასცა. Მოვაჭრეები ადგილზე რამდენიმე თვე ამუშაობენ, იქამდე კი ისინი მერის ლადო ხინჩეგაშვილის გადაწყვეტილებით გურამიშვილის ქუჩიდან იძულებით გაიყვანეს. Მე რო არ მიჭიდეს, არ გამოვიდოდი. Kiris pulsa utkho. Ara utkho, dakhmarebas utkho, amtavrobas ara utkho. Kho ara peshivats uqeb ara. Da metsados ro chevitavi, metito chevinakho. Te ramdenia, chevlaria ka gachirebuli. A esa kirita dgas ai. Avantropia. Avantropia dakhmarebas arunishnavi. Nakhvari janito mushaupme da dilit 400-ze vdgebi guikuchasa, zavtar zapkhulsa. Ana khali tseli itsodai, an zveli tseli itsodai, an ragatsa itsodai, khalkhma ragatsa gaaketos. Riti gadavikhado, me ro akhenen tsavide, riti gadavikhado is banki 4 წლიანი ხელშეკრულება მაგ დადებული. Რა შემჭირდება სტალინის ქუჩაზე რომ ნაძვის ხედა მიდგა და რომ ინათებს, ეხლა რომ თვალებში გაუნათო, ხინჩიკაშვილსა რომ მივიდე მე ეხლა ეს გამწარებული და სახში მივეჭრა და თვალებში გაუნათო. ზე მოვიდნენ ეს მერის ზედამხედველობის სამსახურს უყავთ მანქანები, შეძენილები ხალხის ხარჯზე.
და გამაფრთხილეს, რომ ისაო ეს ტერიტორია შეისყიდესო. Da, იცოდე de mere, arat coro, ar gami ptile bihar. Imedim maxrom, miuart, ce tah me bazerum, tuitoul, gare muacre, cultural, civilize bulat, gadava, bazris teritoria ze, romelime, bazris teritoria ze, amudenime alternativa ce stau azamat goris municipalitate smerien, da, poi la fel, ca o achete, ca nu-i spargleș. Agnișul, teritoria gaița, aukcioniste, stigiaris, heșecul lebit, muijarem, harem. Este sigurul snahet, moitana, samșene blom masala, da, ubralo, tot hovet, halxrom, mie sen, sașualeba, moitjarem hares, rom, gana hurcilu, saremotos, samușaoz. Magaroelebma gafitsa shetsqita shtiaturashi darkvetis magaroelebsa da kompaniya Georgia Manganese shoris shetakhmeba shedga romlis mikhedvit darkvetis magaroshi dasakmebulebi teberulidan egret tsodebul vaqtur rejimze gadavlen rats 15 dghian samushao dghebsa da 15 dghian dasvenebas gulisqmobs mati samushao dghe ki 12 saatidan ikneba da shesabamisi anazghaurebit ganisasqreba magaroelebi 5 dghis tsin gaipitsnen mat solidaroba chiaturashi arsebulma qvela magaroshi dasakmebulma gamoutsxada shedega Am dromde, țameti maharo, ca cere bulii cu atâta și de samde, da, sacme bulii, că e gapițule. Ragec me biox salome zurabeșus, mă salut neliatoara președinte, arceu ne bam de gadat gesta sarceu no maraton și ahali politicuri gundit ceartos. Am și să avem informația Irakli Kobakhidzem, ca aș gera martole partei stam și domare vara au dobstrom președinte politicuri ne abigistui zem za debatum sa vini knebea zurabeșul izgund și amas ara concreteps. Kobakhidzis prognoz cu mohua opoziției și pase pe bi experte biți, da oponente biți argamorit schaven rom președint ma opoziția și cada inațlos. Salomo Zurabishvili politicul personaze, asigură speculație, zalen șorsagul fans, tauri, rațma sa homomol, șef, ca sa ketebele, sa tauri testis, ce abare, baiz, n-am dulat după prispire de barusul sistemas, am Helsi Wanishuls, atauis plus Mihail Sakashuls, tu, asigurat, agrzeleps, holocit cu erdoneze, asigurat, ce nu e nis, trebuie să-i n-am necamuslas. Tu, ce scos natul și sa volgeam și se șede, dar ca romis, ca tot suntem basundo, dar tu, erumul banca și tu, aștii, dar ca tot suntem basundo, dar mașini, rași gamoi, hateba. Salome Zurabishvili, opoziționar. Da, mi-tume de samdiaro, istă tavis vada ze, ca samdiaro, mi-tume de uar situis, cum virtual vrat, romul i-a spartea ca urtian, deci sunt condiții pe ce mă gândesc, voli tema rom, ase tragați teme vzi, o să opoziția și sau bari, mi-a spus rom, matar era o problemă vzi la paracot, romul i-a spus, o să uprom, tkiv neolic atlus de mișcare. Zurabishvili, ratingi, sakma od strapat izrdeba, bolo period, și ca să gândesc, ca să ne rațman daicho, astfel că tamo uchidebeli, pactiurat politici, წარმოება, მისი შანსები საკმაოდ გაიზარდა, ის არის ნეიტრალური ფიგურა პოლიტიკური სპექტრისთვის, თუ გაერთიანება მოხდება და ზურაბიშვილი ამ გაერთიანებას ჩაუდგება სათავეში, ეს იქნება საკმაოდ ძლიერი პოლიტიკური გაერთიანება. ძალიან მაღალია იმის ალბათობა, რომ საბოლოო არჩევნებამდე 1-2 თვით ადრე სალომე ზურაბიშვილი გადადგება და ეს მონაწილეობას მიიღებს საბოლოო არჩევნებში, თუმცა ნუ ყველამ კარგად იცის სინამდვილეში როგორია ამ ადამიანის რეიტინგი შესაძლოა მისად რა შანსი აქვს მას რომ რაიმე წვლილი შეიტანოს კოლექტიური ნაცმოსრაობის გაძლიერებაში წინა საარჩევნოდ. Rasu Kavshirdeba, Kartuli Otsnebis delegaciis moulodneli viziti Ungretshi da rogor aphaseps opozitsia Kobakhidzis ganzkhadebas romlis mikhedvitat Sakartvelos khelisupleba araperebs chairios da gaaprotestos Viktor Orbanis pozitsia da khmedebebi. Oponentebi ambuben rom miukhedavad martveli partiis tamzhdomaris mtkitsebisa da ugegmavi viziti Ungretshi soret premier Orbanis da misi kabinetis pozitsiis sajarot dafiksirebis shemdeg miigo Irakli Kobakhidzem da tu Orbans mukhara bolomde gaua gaphartovebis paketis ganxila minimum martamde gadaitsa. Cartul moțeva, ai o tavistă uze, Ungreti da Orbani, e ca un cred autorom, mi-a zis da e psihana, tana hmari da, ce ai dat cartul moțeva, ca să nu zgheu lumea, e buli Orbani. E sa strategia ușe este oma, cartul moțeva, mi-a zis da, Orbani zgamu, atren, este anacen, Europul, ne sta dres, mocavșire, cealevși, romresat, muharina da e cira, sa ca colos, ca cealevși, ne vistui, sa mi-a spirit bota de Orban, ma, și el vom tavar da colegat XS, Europa și integrații, scuzați. Sa ca zic, va zic, sa interesul, da, cinicuri. Magaliti da, ma vetro, ce am cred autorom, cartul moțeva, Vitom da pragmatul izala, si am preșari, ara pragmatul, ara efectul politicului izala, romama, steli Europa, ca da im terata, sakatolos da ugarga partner, Viktor Orban, tam e cu propis gamo, da, Viktor Orban, scamo, i-a greba, tuitom da visi partul politicului interese.
სამწუხაროდ ერთადერთი ქვეყანა რომთანაც ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას და რომელთან მუშაობთ უკაინა ესტატუსი კონდეს არის კონკრეტი ყველაზე ევროსკეპტიკული ქვეყანა რომელიც არსებობს შორე ჩვენ მეგობრები არ მოგვემდურებინა არ მოგვიწევთ ახლა ორბათან სიბლი და მასთან ღიმილი ყველაზე ესეთ ავტორიტეტის მოყვარულ ადამიანთან შესაბამისად უნდა გვესმოდეს რომ მეგობრების დაკარგვას თავის ფასზე რომის გადახდა სამწუხაროდ ახლა გვიწევს ნელ-ნელა იკვეთება რომ ორბანი მართლა სერიოზულად აპირებს გაფართოების პაკეტის დაბლოკვას და მე მგონია რომ ეშინიათ რომ შემდეგ უკვე საქართველოს მთავრობასთან ორბანის მეგობრობა მოსკოვთან ორბანის მეგობრობა ქართულმა საზოგადოებამ არ დააკავშიროს აი იმ სავარაუდო ჩავარდნასთან რომელსაც ამზადებს ორბანი Ucrainis prezidentma Shertebuli Shtatebis senatorebistvis dagegmili online briefingi gaukma. Mizezi utsnobia, manamde Ukrainis prezidentis administratsiis khmdzvanelma Andrey Ermakma ganatskhada rom Shertebuli Shtatebis mkhardacheris gareshe Ukrainis damartskhebis didi riski arsebobs. Amshamat Shertebul Shtatebshi ofitsialuri vizitit Ukrainis prezidentis administratsiis khmdzvaneli tavdatsvis ministri da umaghlesi radas tamjdomare imqopebian. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 10 საათზე დაგებრუნდებით